Bo! Არის სრულად სავსე და გვერდითა ქუჩები იქამდე არის ამოსული არიან ამოსული ადამიანები რაოდენობის პოლიცია არის ინა ხაზი ეს ჟიდა რიგას პოლიციელები
nu erau de nova care mobilizează bunii mei, ori în Fares, și da discuții în Fares, să vă raudăt Da, nu, Dalia s-a interesat, ca de-o Fares. S-a mășoară. Ba, pir da pir a formes, da pir canoni s-a cesațvers, Kremlis da oale. Stres canoni, rusuli canoni, agenturi și așa. Pirveli mosmenit, cartul la ucnebam, sametit misina. Ai scenci scra, mindinare obda, protesti sponze, rotesat scenci supritnen, cartul i-a snebis deputate, rusul canons, upe mobilize. Da,
დაკავებული აქვს კრიმინალური პოლიციისა და საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს. ქვედა მხარეს ძალიან ბევრი ადამიანი დგას, ხედავთ რომ არა მხოლოდ ჯინატის ქუჩა, არამედ რუსთაველის გამზირი იქ თავის უფლების მეტრომდე აი ამ მანძილზე ეს ტერიტორია რაუნდოდ უკვე მზადდება იმისთვის რომ განაცხადება ყოველ შემთხვევაში მისაღები ქართული ოცნების ხელისუფლებაში და ვინ თუ არა ბიძინა ივანიშვილი მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და უთხრას თანაბრად არიან ამავე ქვეყნის მოქალაქეები რომელ ქვეყანასაც ჩვენ წარმო